Ich bin
ბატონი მე რამ გოგი ალიბეგაშვილის ვარსკვლავის გოგი ალიბეგაშვილის სახელობის ვარსკვლავის გაგზით და ვთხოვთ ბატონ დიმიტრი ხონდაძეს ბატონ მგზავრიფიას ეს მისია თქვენ და გაკისრით ან დროსა და სიმწეში ადამიანები ვარ გაერვების მემილიონები ნაწილი და ვერც ერთი მეორის სიყვარულით გავეტაროთ ეს ხანუკეცოცხლები ისევ სამამულობის პერიოდში მახსოვს როგორ იღებდი ცხედაში კინოფილმებს დავით გურამიშვილს და გიორგი სააკაძე მე მაგონდება ის პერიოდი როცა ჟორა შალგულიძეს იმ ჯაჭვის წერაკს მეუპრიალებდი მაშინ ალბათ 7 წლის ვიყავი და სად გაიქცა ხარობა დორმები წელი ხედავ რომ მოვიმკი რაღაც რომ გაიზარდა მომავალი თაობა ჩემ ხელში და დღეს მე ამაყებარ ვიცი ჩემს ძველი ტარიან ყველას დიდი მადლობა დღესანათესაო ყველა მეგობრებო ყველას ვინც დღეს პატივით მადლობა დღეს აი ამ ბენდზე დღეს დაესწრო ჩემთან ერთად გაგიბარჯოთ სულ ხელა დიდი მადლობა